ეს ფირმები სხვებთან შედარებით არის გამომდგარი, დატესტილი, მუშა, გამძლე და უფრო მაღალი ვატებით, ასე რომ ვთქვათ. ეს კონკრეტული დინამიკი, აი ეს ერთი კონკრეტული დინამიკი სადღაც 180-190 ვატამდე არის, ოღონდ სუფთას ვგულისხმობთ, თვითონ მეტია წერია, მაგრამ სუფთა არის 180-190 ვატი. ასე ლამაზად გამოიყურება ის. მივიდეთ და ვნახოთ თუ რა ფუნქციები აქვს. გეტყვით რომ მუსიკების მოსმენა შეგიძლიათ აუქსის მეშვეობით, იმისთვის რომ დააკავშიროთ კაბელით ტელეფონზე, კომპიუტერზე ან ტელევიზორზე. ასევე შეგიძლიათ Bluetooth-ის მეშვეობით, იგივე ტელევიზორზე, კომპიუტერზე და ტელეფონზე უკვე უკაბელოდ რო დააკავშიროთ და ასევე აქვს FM რადიო და საქართველოში არსებულ ყველა რადიოსადგურს კარგ სიხშირეზე იჭერს და ამუშავებს. ასევე მოყვება მას ორი ცალი ასეთი უკაბელო მიკროფონი, რომელიც თავის საყურისში ზის, მოყვება ეს საყურისებიც, აქედანაც, აი ესე გამოიყურება. გარდა ამ ორი უკაბელოსი, ასევე დამატებით შეგიძლიათ ორი ცალი კაბელიანი მიკროფონი შეაერთოთ, თუმცა კაბელიანი არ მოყვება. ასევე შეგიძლიათ დენის გიტარა შეაერთოთ, ან Yamaha შეაერთოთ, ეგ ფუნქციაც აქვს და ამ ღილაკით დააბალანსოთ ხმები. აქ შეგიძლიათ AUX-ის შესაერთებელი აქვს, აქ მიდის ფლეშკა იმისთვის, რომ მუსიკები გაუშვათ უკვე ფლეშკიდან. აქ შეგიძლიათ ტელეფონის მიკროჩიპი შეაერთოთ იმისთვის, რომ ფლეშკა გამოშვერილია და რომ არ გაგიტყდეთ, პატარა შეაერთებთ და ძალიან ადვილად შეგიძლიათ გაუშვათ მუსიკები. აქედან ხდება ხმების დაბალანსება ამ დინამიკზე და ასევე გეტყვით, რომ ემი რასაც აწერია, ეს არის მიკროფონის ბასების გასასწორებელი. მიკროფონზეც შეგიძლიათ რომ ბასები გაასწოროთ. აქვს შემდეგ უკვე ზევით სხვადასხვა ფუნქციები, უამრავი ფუნქცია, გადართვა, გადმორთვა და ასე შემდეგ. ასევე გეტყვით, რომ იმ ლამაზი განათება კი აქვს, მაგრამ შეგიძლიათ ეს განათება აი ღილაკით ჩაურთოთ და გამოურთოთ. ამის ფუნქციაც აქვს. გვერდიდან აქვს ხელის წასავლები და გადასაგორებლად აი ესეთი ხელის წასავლები იმისთვის, რომ გადააგოროთ. აქვს უკან საბურავები და იმ საბურავებზე როგორც ჩემოდანი, ისე შეგიძლიათ გადააგოროთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. აი ესე ლამაზად გამოიყურება. ახლა ჩავაქროთ სინათლე და ვნახოთ რამდენად ლამაზია ის. აი ასე ლამაზად გამოიყურება ის სიბნელეში, ნახეთ. ნახეთ რა ლამაზებია. და მუსიკა როცა ჩაირთვება, შემდეგ შესაბამისად შემდეგ უკვე მუსიკას ყვება ეს განათება და უფრო ლამაზ ეფექტებს გვაძლევს, ასე რომ ვთქვათ. გეტყვით, რომ ოფიციალურად მოყვება ერთწლიანი საგარანტიო. მაგრამ როგორც დასაწყისში ვთქვით, ADS-ები ყველაზე გამძლეა და გამომდგარი ფირმა. დაგვირეკეთ შემდეგ ტელეფონის ნომერზე 551 588 579. იკითხეთ გოჩა. გვაქვს რა თქმა უნდა განვადებებიც.